პირველსავე დღეს, როდესაც მოვისმინეთ კობახიძის განცხადება, რომ საქართველოს წყვეტს ევროკავშირთან მოლაპარაკებებს, ეს იყო აბსოლუტურად სპონტანური რეაქცია, ხალხი გამოვცვივდით სახლებიდან ჩვენი აღშფოთების და პროტესტის გამოსახატავად რა. და მივიღეთ რა, ეს იყო აბსოლუტურად მშვიდობიანი აქცია და უცებ ვხედავთ არათუ არაპროპორციულ სადისტურ ძალადობას. მე ვერ ვიტყვი, რომ ესენი სამართალდამცავები არიან, ესენი სამართლის ცნება გააქრო ქართულმა ოცნებამ ჩვენი ცნობიერებიდან, ჩვენი რეალობიდან, ჩვენში აღარ არსებობს არანაირი სამართლიანობა, აღარ არსებობს არანაირი სამართალი. იმიტომ რომ მოსამართლეები, სასამართლო აღარ არსებობს. ეს არის სადამსჯელო ინსტიტუციები, რომელიც ხელთ უფხრია აი ამ რაღაცა გაურკვეველ, უზურპატორულ, ანტიკონსტიტუციურ ძალას. გაეროს კონვენცია ჩვენ გვაძლევს ადამიანებს საზოგადოებას უფლებას რომ აუჯანყდეთ როცა სხვა ყველა იარაღი ხო ეს არის ლეგალური იარაღი სასამართლო იქნება დემონსტრაცია იქნება რომელმაც უნდა შეასმინოს ხმა ხო როცა ყველა სხვა გზა ამოწურულია და ჩვენ ყველა ეს სხვა გზა შეგვიძლია ვთქვათ რომ ამოვწურეთ და ახლაც მიუხედავად ამ ყველაფრისა რომ დააკვირდეთ რა ვიცი ერთ მანქანას ერთი ფარი არ ჩამტვრევია და შეხედეთ სხვა ქვეყნებში პროტესტში ადარეთ. ადამიანებს ზოგადად გვაქვს წინააღმდეგობის უფლება და გვაქვს უფრო მეტის მოგერიების უფლება. ეს უფლება გვწერია სისხლის სამართლის კოდექსში 22 მუხლია აუცილებელი მოგერიება ჰქვია მას და ის ვრცელდება ნებისმიერ უკანონო თავდასხმაზე. ეს ვრცელდება მათ შორის ისეთ თავდასხმაზე, რომელიც მომდინარეობს პოლიციის მიმართ. ყველანაირი წითელი ხაზი გადაკვეთილია, ყველანაირი ზღვარი გადასულია და ამ დროს გეუბნებიან რომ შენ ამას მშვიდად უნდა შეხვდე და კობახიძესავით მადლობა გადაუხადო რომ ასე გარბევ. და ეს სხვათაშორის უწერიათ მაგალითად ჩვენი საკონსტიტუციო სასამართლოს თავმჯდომარეს ბატონ მერაბ ტურავასაც და თესეუს პროფესორების დიდ ნაწილსაც თავიანთ წიგნებში, რომლითაც დღემდე ასწავლიან სამართლის ფაკულტეტებზე, ისინი ამბობენ, რომ ეს აუცილებელი მოგერიება არსებობს განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მას წინ უძღვის პროვოკაცია. ანუ ჩვენს შემთხვევებში რომ გადმოვიტანოთ, ხომ, ადამიანები, რომლებიც ხედავენ, რომ პოლიციელები მათ აგინებენ, რაღაცა მეგაფონში ჩაწერილი გინებებით მიმართავენ ასე შემდეგ უღერებენ მათ რაღაცა ხელკეტებს და ასე შემდეგ ხომ ამ ადამიანებს აქვთ მოგერიების უფლება ეს ადამიანები არ არიან ვალდებული თავი დაუხარონ უსამართლობას ჟურნალისტებს ცემენ, გოგოებს ტალახში ათრევენ, ციხეებს ავსებენ, ყველანაირი დაშლის წესის დარღვევით შლიან პროტესტებს და პოლიციელი რუპორში რო დემონსტრაცია აგინებდეს, ეგ პირველად ვნახე საერთოდ. ამ დროს დგება აუცილებლობა, რომ ბოლო ინსტიტუტი, ხალხი, ვინც აძლევს ლეგიტიმაციას ამ ძალაუფლებას, ხალხი დადგეს და ხალხმა ცადოს ამ ძალაუფლების მწვავალი ხელის, მძიმე ხელის შემსუბუქება და ამისთვის წინააღმდეგობის გაწევა და ეს ხდებოდა ყველგან და ყოველთვის. ეს დასავლეთში, აღმოსავლეთში, ჩინეთში ჩვენ გვახსოვს ძალიან ბევრი წარმატებული პროტესტის ისტორია სხვადასხვა ქვეყნებში და ასე შემდეგ, რომელიც საერთოდაც არ იყო ისეთი მშვიდობიანი, არაძალადობრივი, როგორც ახლა არის თბილისის ქუჩებში. საქმეც მაგაშია, რომ დასავლეთს აქვს ეს იმუნიტეტი ძალაუფლების კონცენტრაციის წინააღმდეგ. აი ეს სტუდენტები რომ გამოდიან და რაღაცებს წვავენ, ხო, ეგ არის დასავლეთის იმუნიტეტი.
ამერიკამ შეიძლება გააკეთოს რაღაც ცუდი, მაგალითად წამოიწყოს ომი ერაყში ან ვიეტნამში გააკეთოს ცუდი კამპანია, მაგრამ მთელი ამერიკის ღირებულება და მისი კონსტიტუციური რესპუბლიკის სისტემის ღირებულება ისა, რომ მერე იქ საზოგადოება გამოვა და გააპროტესტებს, შეცვლის ამ ინსტიტუტებს, ისე შეცვლის ამ ქვეყანას ისე, რომ ეს აღარ მოხდეს და შევხედოთ ავტორიტარულ ქვეყნებს ამ დროს, შევხედოთ რუსეთში გამოდი აბა გააპროტესტე ომი უკრაინაში. ამ დროს შევხედოთ ამერიკაში სტუდენტები, ბერკლის სტუდენტები, როგორ აპროტესტებდნენ ვიეტნამის ომს, ხო? მაგალითად, მთელი კულტურული რევოლუცია მოხდა იქ. იქაც რო ამბობენ, რომ აი პოლიცია როგორი ბრუტალურია შეხედე. კი, მაგრამ იქ პოლიცია თუ ბრუტალურია და თუ ჯორჯ ფლოიდი მოკვდება, ხო? მე იმ პოლიციას სისტემა აიღებს და 20 წლით ციხეში ჩასვავს იმ ადამიანს, ვინც ძალას ესე გადაამატებს და იმისთვის, რომ ეს ხალხის უკმაყოფილება რაღაცნაირად დაამშვიდოს. ჩვენთან აიღებენ და ნომერს მოხსნიან, რომ ამომცნობი აღარ კონდეს, ხო? 2 წლის წინაც რომ ცემეს ვიღაცეები, ხო? და თქვენს რომ ამას გამოვიძიებთ, ან ეხლა კობახიძე რომ გამოდის, რომ გადაცნობა იყო და ამას გამოვიძიებთ. მაშინ პრევენცია გააკეთე ამ გადაცნობის და ნომერი დააწერე ტიპს, ხო? ანუ ხო რა, ესე იგი ხელს უწყობ შენ ამ დანაშაულებს და არაფრის გამოძიებას არ აპირებ. მე არ მინახავს ერთ პოლიციის ძალის გადამეტების ერთი გამოძიებული кейსი, მაგრამ მინახავს როგორ შეიწყალეს ლუკას ირაძის თვითმკვლელობამდე მიმყვანი ადამიანი, ხო? და რაზე ვლაპარაკობთ ეხლა ვის ატყუებენ? როდესაც ჩვენ ჩუმდებით რაღაცეებზე, ეს ყოველთვის აძლიერებს იმ ხარეს, რომელიც სხვას ჩაგრავს და არასდროს არ ეხმარება მსხვერპლს. და ზოგადად თუ ჩვენ ჩავთვლით, რომ დღეს ჩემი უფლება არ ირღვევა, ან ისეთი აბსტრაქტული რაღაც, როგორიც არის ქვეყნის გეოპოლიტიკური მიმართულება და კონსტიტუცია, რომ ის გაცილებით უფრო შორს არის, ვიდრე ჩემი ყოველდღიურობა და ამიტომ შეიძლება მე ამაში არ ჩავერიო, ჩვენ ძალიან ვცდებით. იმიტომ რომ ყოველი შანსი, როცა ჩვენი ხმის უფლებას არ გამოვიყენებთ, როცა არ გავწევთ წინააღმდეგობას, ჩვენ აღარ გვექნება ეს ხმა, მაშინ როცა ის ძალიან დაგვჭირდება. აქ არ არის მხოლოდ და მხოლოდ საუბარი საგარეო ორიენტაციაზე, იმიტომ საგარეო ორიენტაციას აქვს ძალიან ბევრი საშინაო ასპექტი. ეს აღარ არის მხოლოდ და მხოლოდ ან რომელიმე კანონის უკან წაღებაზე, ან რომელიმე სამთავრობო თუ ძალაუფლების ბერკეტების ფლობელთა გადაწყვეტილებაზე მებნული. ეს არის პირდაპირ თქმა, არას თქმა აი ამ პოლიტიკური სისტემის თუ ამ ძარცველად მოძალადეობრივი ავტორიტარული სისტემის მიმართ თავი დაგვანებეთ, აღარ გვინდიხართ, მოგშორდით, მოგცილდით. აღარ გემორჩილებით, არ ვართ თანახმად თქვენს მიერ დამონებაზე, დაკაბალებაზე, თავისუფლების წართმევაზე, თავი დაანებეთ ამ ქვეყანას, ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყანა დავიბრუნოთ, გავხადოთ სამართლიანი, დავაბრუნოთ სამართლიანობისკენ. აი გავაკეთოთ ეს პარადოქსული რამე და ზემოდან ქვემოთ გაფიცვები გავაკეთოთ კომპანიის ტოპ მენეჯმენტმა, კომპანიების დიდი კომპანიების ტოპ მენეჯმენტმა ცირედით დაიწყონ. თქვან რომ აი ხვალ პირველიდან 2 საათამდე ყველაფერი გათიშული იქნება. ეს კერძო მაღაზიების კარი დაიკეტება და ამოეკრობა რომ 1 საათი ჩვენ აი გაფიცულები ვართ, იმიტომ რომ ინტერნეტ ბანკში ადამიანი ვერ შევა, საწვავს ვერ ჩაასხავს. აი ვაჩვე ეს სიგნალი, ეს ძალის გამოვლინება სექტორის, რომ ჩვენ ეგზისტენციური საფრთხე გვიდგას და აი ნახეთ რა ცუდია აი ამ პირობებში. ყველა სექტორში დიდი კომპანია ადგენს და გაიფიცოს. უნდა გაგრძელდეს წინააღმდეგობა, უნდა გაგრძელდეს მოქალაქეების წინააღმდეგობა, უნდა გაგრძელდეს ძალაუფლების საყრდენი სვეტების რყევა ჯანჯღარი. რაზე დგას თუ 5000 შეიარაღებული ადამიანი, რომელთა რესურსი სასრულია. ანა ფრანკის ღიურშია ის ამბობს, რომ ეხა ისეთი დროა, რომ ყველა შეუძლია რაღაც გააკეთოს, რომელთაც სამყარო უკეთესი გახდებოდა. ანა ფრანკის დროს ნახეთ, რომ ეს ასე არ მოხდა, ხო, მეორე მსოფლიო ომის დროს. და ჩვენ ეხა ყველას გვაქვს შანსი, რომ რაღაცა გავაკეთოთ, რომელთაც მაინდა-მაინც დიდი გმირები თუ არ გავხდებით, აი წლები რო გავა, ის მაინც გვექნება, რომ მოსაყოლი ამბავი გვექნება. რომ კითხავ მე, რომ აი შენ რა გააკეთე
იტყვი, რომ მე ვიყავი პირველი მასწავლებელი, რომელიც გვერდით დაუდგა თავის 15 წლის მოსწავლეს, რომელიც გავიდა და აპროტესტებდა. მე ვიყავი პირველი პოლიციელი, რომელსაც უთხრეს, რომ ეხლა შენ უნდა დაიჭირო ეს ადამიანი, იმიტომ რომ ის ჩვენ არ გვაწყობს და მე არ დავიჭირი. ვიყავი სპეცრაზმის წარმომადგენელი, რომელსაც უთხრეს, რომ უნდა ჩაარტყა და მე არ ჩავარტყი. ამიტომ ესე დროში ცხოვრება შეიძლება ძნელია, მაგრამ ამავდროულად არის შანსი, რომ მართლა რაღაცა იქცე, ან მინიმუმ ამბავი დაგრჩეს მოსაყოლი, რომელსაც მე შვილიშვილებს მოუყვები. ამიტომ გონია, რომ ეს შანსი ახლა ჩვენ ყველამ უნდა გამოვიყენოთ.